თესაუს პირველი კორპუსიდან მოქალაქეებმა ჭავჭავაძის გამზირისკენ რამდენიმე წუთია რაც გადმოინაცვლეს, მათ უჭირავთ დიდი ბანერი, სადაც წერია სოლიდარობა რეჟიმის პატიმრებს. გარდა ხელახალი არჩევნებისა, რომელსაც მოქალაქეები პირველივე დღიდან ითხოვდნენ, ასევე ამ მთავარ მოთხოვნას დაემატა, რომ გათავისუფლდნენ რეჟიმის პატიმრები. სინდისის პატიმრები ასე უწოდებენ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც რეჟიმმა უკანონოდ დააკავა. ახლა გაჩვენებთ კადრს. ავტომობილებით მოქალაქეები გადაადგილდებიან და სიგნალებით უერთდებიან ამ სოლიდარობის მარშს და მსვლელობას, რომელიც უკვე დაიძრა და ისინი მიემართებიან რუსთაველის გამზირისკენ. სიგნალებით აქ და საყვირებით ქმნიან ხმაურს იმისთვის, რომ მოქალაქეები, რომლებიც ახლა იმყოფებიან მაგალითად შენობაში, შემოუერთდნენ ამ მსვლელობას და გააპროტესტონ ის რეჟიმი, რომელიც არის ახლა ქვეყანაში შექმნილი, ის საყოველთაო ტერორი, რომელიც გამოუცხადა ახალგაზრდა თავისუფალ მოქალაქეებს ივანიშვილის რეჟიმმა. მე ვეცდები ამ მსვლელობის მონაწილეებს გავესაუბრო. სხვათა შორის უნდა ითქვას, რომ წინ როგორც ხედავთ, დგანან უფროსი თაობის წარმომადგენლები და ამ ჟესტით მათ უნდათ იმის თქმა, რომ ისინი დაიცავენ მათ შვილებს, იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ხელისუფლების მთავარი სამიზნე არიან. ამიტომ მოდი გავესაუბროთ ამ ადამიანებს, რომლებიც შემოუერთდნენ დღევანდელ მსვლელობას. მოგესალმებით, ქალბატონო, პირდაპირ ეთერში ვართ. აი, რა შეგიძლიათ გითხრათ, თქვენ უფროსი თაობად გახართ წინა ხაზზე, იცავთ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც დღეს ხელისუფლების ამ ტერორის მთავარი სამიზნეები არიან. რუსთაკაც უნდა დავიცვათ, ჩვენ უნდა ვიყოთ წინა ხაზზე. ეს ბავშვები აბსოლუტურად უთანასწორო ბრძოლაში გაილახენ და დაისაჯენ. ამიტომ უნდა დავიცვათ სოლიდარობა ყველა პოლიტპატიმარს. ბატონო, უდიდესი მადლობა. აქ ხედავ ასევე გოგონას, ევროკავშირის დროში ჩაბერის ყველა საპროტესტო აქციაზე წინა ხაზზე დგას. ანა, მოგესალმები, ვითხარი დღეს შენ შეუერთდი უკვე ამ სოლიდარობის მსვლელობას, მარშს, ითხოვთ პოლიტპატიმრების გათავისუფლებას. მიუხედავად ამ საყოველთაო ტერორისა, თქვენ დგახართ ქუჩაში. ეს არის თუ არა გარდაუვალი გამარჯვება? აი, რასაც ჩვენ ვუყურებთ. კი, ეს არის გარდაუვალი გამარჯვება. არასდროს არსად არავის ამ ხელა ბოროტება არ შერჩენია, რასაც დღეს ქართული ოცნება აკეთებს. დღეს აქ ჩვენ მოვედით ძალიან მკაფიო მიზნით და მიზეზით. ჩვენ გვინდა იმ ადამიანების გამოშვება ციხიდან, ვინც უკანონოდ არიან დღეს დაჭერილები. დღეს გუშინდელი მონაცემებით დაჭერილია დაახლოებით 500-მდე ადამიანი, აქედან 300-400 ადამიანი არის წარმოუდგენლად ნაცემი, სასტიკად ნაცემი და ნაწამები. ამ ქვეყანაში შეიძლება, რომ მანქანიდან გადმოგიხდნენ ტიტუშკები და იარაღით დაგემუქრონ. ამ ქვეყანაში შეიძლება სახლიდან აგიყვანო და 9 წელი მოგისაჯონ, იმიტომ რომ პროტესტებ რაღაცას. ამ ქვეყანაში შეიძლება იმიტომ დაგიჭირონ, რომ როსანა შემოხვეული და საქართველოს ჰიმნს მღერი. წარმოუდგენელი ამ ხელა ბოროტებას, რამე შერჩეს და არ მოეზღოთ თავისი პასუხი. ძალიან დიდი მადლობა აქციის მონაწილეს ანას უცხენით, ის ყოველთვის საპროტესტო აქციებზე წინა ხაზზე დგას და გავესაუბროთ კიდევ სხვა ადამიანებს, ისმის შესაძლებლობები გაუმართოთ. დავიწარეთ. მოგესალმებით, ქალ ბატონო. აი, მიუხედავად ამ ტერორისა, ამ სისასტიკისა, როგორც ეპყრობა რეჟიმი, პატიმრებს, მშვიდობიან თავისუფალ მოქალაქეებს, თქვენ გახართ აქ წინა ხაზზე. ამით რისი თქმა გსურთ, რომ თქვენ დაიცავთ თქვენს შვილებს, ახალ თაობას? რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცავთ იმ ბავშვებს უკანონოდ დასჯილებს, რომელთაც ასე სასტიკად ეპყრობა რეჟიმი, რუსული რეჟიმი. მე არ მინდა, რომ ჩემი შვილები, ჩემი ახლობლები იყვნენ რუსეთის კოლონიაში. ამიტომ ვიბრძვი ყოველდღიურად და არ დავიღლებით არასდროს ჩვენი ახალი თაობის საკეთილდღეოდ. აი, რატომ ებრძვის რეჟიმი ასე, რატომ ეშინია ახალი თაობის? იმიტომ რომ სიმართლის ეშინიათ მატყუარებს, ხმის ქურდებს და მიმდაცებლებს, ხელისუფლების მიმდაცებლებს ეშინიათ სიმართლის. ამიტომ ეშინიათ ამ მართალი ბავშვების, უმციკლო ბავშვების. ძალიან დიდი მადლობა. რეჟიმს ეშინია თავისუფალი ახალგაზრდების. ეს არის დღეს მთავარი გზავნილი. მოგესალმებით, თქვენ გვითხარით თქვენი სათქმელი. აქ ხედავთ უდიდეს ბანერს. ამ ბანერზეც კი ვერ ეტევა იმ ადამიანების ფოტოები და რაოდენობა, რომელთაც რეჟიმი სასტიკად გაუსწორდა. აი, არ ვიცი რა, რასაც უყურებ, ასე მგონია სიზმარში ვარ, ბოროტ სიზმარში. სასტიკად უსწორდება საზოგადოების საუკეთესო ნაწილს.
გულანთებოს, სიმართლით გულანთებოს. იმათ ხო არაფერი არ ამოძრავებთ გარდა ქვეყნის სიყვარულისა და გარდა თავიანთი მომავლისა. არ გვინდა რა, გეყოფათ სადიზმი, გეყოფათ სისასტიკე. Ну გვიწყობთ შვილების გენოციდს, არ მოგცემთ ამის უფლებას. დედები დავდგებით ერთად, არა მარტო დედები. ჩვენ გავიმარჯვებთ და გავიმარჯვებთ სახელოვნად. ძალიან დიდი მადლობა, გავიმარჯვებთ სახელოვნად და ეს გამარჯვება არის თუ არა გარდაუვალი, რადგანაც მიუხედავად ამ ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენებისა და ამ ტერორისა, ამ სისასტიკისა, აქ მოქალაქეები უწყვეტად დგანან. გარდაუვალია გამარჯვება. რა თქმა უნდა, გამარჯვება გარდაუვალია. დედები ვდგებართ ჩვენ შვილების გვერდით, ახალგაზრდობის გვერდით და გვახსოვდეს, რომ ახალგაზრდები ყოველთვის მართლები არიან. ნებისმიერი თაობა ჩვენ ძველი თაობა დედები ვართ და დგევართ ჩვენი შვილების გვერდით, ჩვენ უკანონოდ დაპატიმრებული ბავშვების გვერდით. მადლობა. თქვენ ხედავთ ამ განწყობას, მოქალაქეები აცხადებენ, რომ ფაქტობრივად რეჟიმა საქართველოს დროშა აქცია რაღაც ატრიბუტად იმის, რომ რაღაცა დააკავოს აქ ახალგაზრდები და მათ შორის ამ საპროტესტო აქციას, ამ მსვლელობას მე როგორც ვიცი შემოუერთდნენ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, რომლებიც სოლიდარობას უცხადებენ დაკავებულებს, მათ შორის დაკავებულები არიან პოლიტიკური კოალიციის ლიდერები, ჩვენ ვიცით კარგად, და სასამართლო პროცესები ერთი მეორეს მიყოლებით ინიშნება და რეჟიმს სურს, რომ ყველას ერთიანად გამოუტანოს უსამართლო განაჩენი. ვეცდებით რამდენიმე მოქალაქეს, ან თუ დავინახავ თინა ბოკუჩავას ხედავ, თინა თუ შეგიძლიათ რომ უფრო ახლოს მოხვიდეთ. აი ახლა მაყურებელს უყვებოდი, რომ სასამართლო პროცესები ერთი მეორეს მიყოლებით ჩანიშნა რეჟიმა, მას სურს, რომ რაღაცა ერთიანად გამოუტანოს განაჩენი და ვიცით რომ ამ წუთებში გრძელდება ეს. აი რა შეგიძლიათ თქვა, მიუხედავად ამ დაშინებისა ხედავთ რომ ადამიანები არ ჩერდებიან და ეს ბრძოლა გრძელდება ბოლომდე. შინაც მთელი დღის განმავლობაში პრაქტიკულად ჩვენ თბილისის საქალაქო სასამართლოში ვიყავით, სადაც ერთი მეორის მიყოლებით მიმდინარეობდა პროცესები და სადაც ერთი მეორის მიყოლებით მონური მორჩილებით მოსამართლედ წოდებული ივანიშვილის მონები იღებდნენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, რომ ბევრი ახალგაზრდა დაეტოვებინათ სრულიად უკანონოდ და სრულიად უსამართლოდ პატიმრობაში. მათგან უმრავლესობა არის სასტიკად ნაცემი, რაც კიდევ ერთხელ ავლენს, რომ ძალიან საშინელი სისასტიკით გამოირჩევა ივანიშვილის ომონი და მან მთავარი რამ ვერ გაიგო აი მათი დღის განმავლობაში. ერთ რამეში დავწმუნდი, რომ რუსი ივანიშვილი საერთოდ არ იცნობს ქართველ ხალხს, რომ არაფერი გააჩერებს არც იმ დედებს, რომლებიც საკუთარ შვილებს აქციაზე ეძებენ. მე სამი შვილის დედა ვარ და მეც მათ შორის იმისთვის ვიბრძვი, რომ ჩემი შვილები არ იყვნენ რუსთაველზე პირისპირ რუსულ ომონთან რამდენიმე წელიწადში. ამისთვის იბრძვიან აქ მყოფი დედები და ის ბავშვებიც არ გაჩერდებიან პირიქით. აი ეს ბრაზი, რომელსაც მისი რუსული სისასტიკე იწვევს ქართულ ხალხში, ეს ბრაზი ჩვენ უფრო გვაერთიანებს, ჩვენ უფრო გვაძლიერებს, ჩვენ უფრო გვარწმუნებს იმაში, რომ ჩვენი შვილების გადასარჩენად ამ ბრძოლაში არ უნდა გავჩერდეთ, რომ ეს მართლაც არის გზა გასაყარი, არამხოლოდ ქვეყნისთვის, არამედ თითოეული ჩვენგანისთვის, თითოეული ჩვენი ოჯახისთვის. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ის ბრძოლა, რომელიც ივანიშვილმა ქართულ ხალხს გამოუცხადა, რომელიც მშვიდობას პირდებოდა ხალხს და ერთ თავზე არჩევნებიდან ომში შევიდა საკუთარ ხალხთან, აუცილებლად სწორედ ხალხის გამარჯვებით დასრულდება და იმ ახალგაზრდებით, რომლებიც ასე თავდაუზოგავად, ასეთი თავგანწირვით და ასეთი გამბედაობით იბრძვიან ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. დიდი მადლობა თინა ბოკუჩავას უსმენ და მაყურებელი. ივანიშვილის რეჟიმი არ იცნობს ქართულ ხალხს, გამარჯვება არის გარდაუვალი, სოლიდარობა სინდისის პატიმრებს, ასეთია დღევანდელი ამ საპროტესტო აქციის გზავნილები და ეს საპროტესტო აქცია ბუნებრივია გადაინაცვლებს უკვე რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობის წინ, სადაც არის პროტესტის მთავარი ეპიცენტრი.